აგვისტოდან ჩვენ დავიწყეთ კოკოლა ენერგეტიკული სასმელი გამოდის კოკოლას ენერგიის წარმოუდგენელი გემოსი და შემადგენლობის და ვიწყებთ აზერბაიჯანისთვის გამოშვებას აგვისტოს ხო ჩვენთვის არ აზერბაიჯანის შეკვეთას გვაძლევს კოკოლა რომ გამოუშვით ამ ქვეყნისთვის თქვენ მე ეს ქვეყანა მე მოგცემ შეკვეთას გამოუშვით რომელიმე ქვეყნისთვის და ვაგზავნით სხვა ქვეყანაში იმ ქვეყანაში როგორც კი დაენერგება ეს სასმელი და მიხვდებიან რომ ეს არის მომგებიანი ამ ბაზრისათვის მე ეს დაიწყეს გამოშვებას მე სხვას მოგცემენ და ესეთი აზერბაიჯანში აქ მოხდება წარმოება აქ მოხდება და დაიწყებს ინცოდებას აზერბაიჯანში და ახლავით რა მოცულობაა უსერიოზულესი მოცულობა ამ პირობებში მოახერხებთ რაღაც გაფართოებას და ჭირდება. აა, ეხლანდელი ტექნოლოგიები გვაძლევს მაგის საშუალებას, დავიწყოთ და მე იმ ქარხანაში უნდა დაუბერო და დაუბეროთ ეს. ეხლა მას უშვებს ესპანეთი.